უკრაინის პრეზიდენტის ვოლოდიმირ ზელენსკის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალაში რუსი სამხედროების მიერ აღმოსავლეთ უკრაინაში ქალაქ კრამატორსკში სარაკეტო შეტევის შედეგია აღბეჭდილი. უკრაინული წყაროების თანახმად რუსული სარაკეტო შეტევის შედეგად 30 ადამიანი დაიღუპა, 100 კი დაიჭრა. ვოლოდიმირ ზელენსკი ამჯერად ფინეთის პარლამენტის წევრებს მიმართა სიტყვით. მიმართვისას უკრაინელმა ლიდერმა სწორედ კრამატორსკში მომხდარ სარაკეტო თავდასხმაზე ისაუბრა. ქვეთან საუბარი მსურს დღეს მომხდარი თავდასხმის შესახებ ცნობით დაიწყო. რუსმა სამხედროებმა ქალაქ კრამატორსკში რკინიგზის სადგურზე მიიტანეს სარაკეტო შეტევა. თავდასხმისას ადგილზე ბევრი ადამიანი იყო თავმოხრილი. ისინი ევაკუაციისთვის ემზადებოდნენ. თავდასხმის შედეგად 30 ადამიანი დაიღუპა, 100 კი დაიჭრა. სწორედ ასე იცავს მოსკოვი დონბასის მოსახლეობას. გაერთიანებული სამეფოს თავდაცვის მდივანი ბენ უალესი ამბობს, რომ მისმა სახელმწიფომ უკრაინის დახმარების მიზნით უფრო მეტი უნდა გააკეთოს. პუტინის არმია მშვიდობიან მოსახლეობას ხოცავს, საერთაშორისო კანონმდებლობას არღვევს. პუტინის მიზანი უკრაინის ოკუპაცია და მართვაა, მხოლოდ იმიტომ, რომ ამ სახელმწიფომ განვითარების ევროპული მოდელი აირჩია. ჩვენი თავისუფლება საფრთხის ქვეშაა, მას საფრთხეს კი პუტინი უქმნის. ჩემთვის დიდი პატივია, რომ უკრაინას მხარს უჭერთ. პუტინი წარუმატებელია. გერასიმოვი და შოიგუ ათასობით ახალგაზრდა რუსის სიკვდილზე არიან პასუხისმგებელნი. უკრაინას კიდევ უფრო მეტად უნდა დავეხმაროთ. უკრაინის ბევრი მოქალაქე ლვოვში რუსეთის ფედერაციის საკონსულოს შენობასთან შეიკრიბა და რუსი სამხედროების მიერ უკრაინული ქალაქების განადგურება და გაქურდვა გააპროტესტა. მოსკოვმა ლვოვში მისი საკონსულო ომის დაწყებამდე დაკეტა.